მე მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა დებშენგალაიებს, ტყუპებს, საქვე. რომლებიც გარდა იმისა, რომ არიან ჩემი მეგობრები, ზუგდიდის პატრიოტები, ბევრი მიზეზის გამო, ოჯახის და ასე შემდგომ. ასევე დაუზარელი ადამიანები არიან ნებისმიერი კომუნიკაციის მიმართულებით და ის რომ დღეს პრემიის ამ დაჯილდოების ცერემონიას დისტანციურად, მაგრამ ქეთიმელუა შემოვერთ და სწორედ მათი დამსახურება, ამიტომ აქვე მათ მადლობა და მადლობა ქეთის, რომელიც გახდა ჩვენი მხარდამჭერი, იდეის მხარდამჭერი და ჩვენ შეგვიძლია რომ ფირი ჩავრთოთ და მოვუსმინოთ მას ძმასთან ერთად, ზურა და ქეთი მელოვები. Hello, it's a real honor to be joining you at the birth of one Sutton Peace Prize and I'd like to thank the Shangalai twins for inviting us and we'd like to give a message with a song. 3 4 Sure.